Sul ceta chmistin, teatralurma compania Harakma, dramaturg Mariam Meghunes piesi Tsamida, ahalișe mukunde biti sivce gaxna, huinis karxanashi. Des jurnal Hemokis rubrikis stumrebi knebian, piesis regisori Sandro Galandadze, asave msakhiobebi Anana Makharadze da Temo Rekhuiashvili. Romlebits isaubreben rogorts piesis ise tavat Harakis shesakheb, radgan Harakis aks ahali da saintereso konceptsia Tuli sahalune băsiurcistuis. Da, mîndarom dau patijor. Sastra. Trainistul rebi. Studiași. Ara ce au lebriu a hal gazdevi. Bilan și dobi. Ici e rebi. Gargevi. Nam tuila. Ai nemela. Dacă îți zebuli da. Ia bana manam de vergam o cartă, am Mihari am artistul roba. Da, zalien dit san matebas cu surbe. Nu știu, anierom, s-a ertut ahalisivce gaisna. Tan istoriul șenubași, da, modul ce ne interviuți, da, uite, scot, tuten harakit, ma urabil strom gavacnot, raris, da, ra concepția cu haraks. Harak e teatralul compania, pirul lucru, ma tluba mucu, pirul lucru, ima suit cu iro, esari struliat, tamu uki de veli, compania, Ești mas nici nu știu, șeic, na, ce ni s-a xrebit, entuziasmit, da, titi si huarulit. Spana irat, verzi si te bați armate bun. Da, rațim tavaria, aristro, ce-n, tlianat, am șignit mușel, tași, ce-n vihenet, ce-n adamian un resurs, tlianat, șignit, da, nasvet, cot, erti scrie sari, titi pupune, vada tauci, pleva, mi-au rescris, si tu lezi armate gens. Sirtule simpleuro, ce am gândit să aram hot să adătum o procese de concretul spectacol de picri, aramet să organizăciu să acme și să chartuli vart. Da, schiada schiada rolul ei spui că pita se tocat. Şemu cum e de bit, xares la cei cheba, guac să urit zirita de principii, RTRis rom. Ჩვენ არ გვაქვს ასე ვთქვათ სტანდარტული თეატრალური მოდელი, ჩვენ ვცდილობთ რომ მასალა რაზეც მუშაობთ ერთად მოვიძიოთ, ერთად ავარჩიოთ ის რაც ყველას გვაღელვებს ასე ვთქვათ და ის მასალა გამოვიყენოთ და მეორე არის უკვე კონკრეტულად სამსახიობო პროცესი როგორც ვთქვათ ხატვარს და Sculptors, tauisi, șemocmendovit masala, cu sagotari tauisi garet, psahiobisari, sagotari tauisi heulichma, psihofizica, da, ce-i fundamentul adunișnelovaniero, repetiție, paralelurat, midiodes, savardișovi, psihofizicuri. Da, psahiobicos, mudmiuat, twitch-amet, nevis proces. Ano, ești unde mușaopt, da, tandram de meroliga, cum, ce tau se bulis, Andro Shen, concretul adresa ketep, Harakši. Nu, este titan, spectacol, proces regisorii, ar, da, este sa organizație, sa cum e și orčartul, dar nu pe urs hoda s-o honistie, și orčartul, sunt cu adă proiecte. Da, sul ce tehnic ținga, sunt istoriul siurceșii, ahali, chemokme de biti siurce, da, este ca dramaturg Mariam Meghunes piesit sami, da, romlis poster sa ceane clai, grenze uhedau, da, da, adreps piesit, da, da, ananut sakaris, rom mugurue ușual, am piesit și sa hebda, șem de gucum sa hebda, tanga daval, șekit, cu tauska. Am înțeles barom găguziaron. Raziari se piesa, rătăm epse xebada, accentire bule. Este piesa. Nu rugurți cu Maria Meghunet cuțeșii. Țuani Tanada Marseblista dramaturgis piesa. Cuia Samida rugurți cehois piesa. Este Samida i-a samușa o săheli piesa. Sta mere ubrăut. Ise ropik robdit săhelze. Vermovi picreti se tiragat, se racu promarti, uat, da, arhetipul, uat, da, argat gamohat, uat, da, imas raze cari se spiesa. Da, tu iton șinar se race heba, aiert citata smovi, cu aromel, mi-e mehmare, uat, am spectacol statgmași, s-ar spiesa s-o kit hob, pe ura mezia, ma gram, regisor monda ipaos, is șehevis certili, romelic, masage, uat, sa se tu. Ese citata. Siguarul este în așa ceva de nilit, s-a duit cam o zi, dar de coloază sa șinel sa șgelze uprom zime.
ეს რას ნიშნავს, ცოტა გავმარტავ. აბა. ჩვენ ვართ, მე ასე მგონია, რომ რაღაცა სტერეოტიპების მონები. აა ვიღაცა შეიძლება 10 წლის წინ ვიღაცა რო რაღაცას გვეტყვის, გვაწყენებს ან დაგჩაგრავს, ეს ჩვენ თავში ქმნის იმ ადამიანის სტერეოტიპს, როგორც მჩაგრელი, მაგალითად. და შემდეგ ძალიან გვიჭირს, რომ ახლიდან შევხედოთ ამ ადამიანს. შეიძლება ის ადამიანი შეიცვალა ან ცდილობს შეცვლას, მაგრამ ჩვენივე სტერეოტიპი არ აძლევს ამის საშუალებას. ეს ყველაზე მეტად ვლინდება ოჯახებში. როდესაც ოჯახში არის წენა ან ტყივილი და ადამიანები ცდილობენ, რომ ახლიდან დაიწყონ ცხოვრება, ახალი ურთიერთობა გაუჩნდეს საკუთარ დასთან. ეს სტერეოტიპები არ აძლევენ ამის საშუალებას და ამაზე ეს პიესა არის სამი დის ურთიერთობაზე, წარსულის ტყივილზე. ყველა ცდილობს, რომ ახლიდან დაიწყოს ცხოვრება უფრო კარგად, ასე ვთქვათ, და აი ეს სირთული არ აძლევს ამის საშუალებას და კარგი გვინდა და ცუდს ვაკეთებთ, ასე ვთქვათ. ცუდი გამოდის. არენო, შენი გამოცდილების შესახებ რომ მოგვიყვე, ზოგადად როგორი არის ჰარაკში ყოფნა და კონკრეტულად სამი დის შესახებაც რომ გვესაუბრო. ჩემთვის იყო супер საინტერესო ახლა ეს პროცესი, იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო დაგჭირდა და დიდი დრო დაუთმეთ მუშაობას. და თვითონ ეს როლი, რაზეც მე ვიმუშავე, არის ძალიან საინტერესო. მთლიანად მუშაობის პროცესი იყო ძალიან საინტერესო, ხო სანდრომ რაზეც ილაპარაკამ, ეს თემა იმდენად ალბათ ყოველს გვაქვს, ყოველ ოჯახშია ეს წენები, რთული ურთიერთობები, რომ კიდე სხვანაირად შევხედე მერე მე ჩემ პირად ურთიერთობებს, თუნდაც ოჯახში მეგობრებთან, ანუ ამ ხრივაც ძალიან ძალიან საინტერესო და ბევრის მომცემი იყო და თვითონ მუშაობა, ну რაღაც ხრივ თან სანდრო როგორც რეჟისორი საჩუქარია მსახიობებისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდ თავისუფლებას გვაძლევს მსახიობებს, ძალიან დიდი ნდობა აქვს ჩვენ მიმართ და ამიტომაც გაძლევთ თავის. ხო, ალბათ, არ ვიცი. და სულ რაღაცის აღმოჩენაში ვიყავით საკუთარ თავს, ყოველ რეპეტიციაზე რაღაც ახლებურად ხედავდით და ახალ რაღაცებს პოულობდით. მეგობრებთან დადვილია ეს სამუშაო პროცესი, აი ანასტასია ჭანტურაია, ნატალია გაბისონი იყვნენ შენთან ერთად სცენაზე. ანუ ორი მაგარია. ხო, აი კარგია. ყველაზე მაგარია, ეგ ერთ-ერთი კიდე ძალიან დიდი გამართლება არის ჩვენთვის, რომ ვართ ახლო მეგობრები, კიდე სხვა ნდობა გვაქვს ერთმანეთის მიმართ, სხვანაირად ვიცნობთ ერთმანეთს და ну, არ ვიცი, რაღაც ძალიან ბევრ ამაში გაგვიმართლა და თან როგულ შემატკივოთ ერთმანეთს, იმიტომ რომ გაგვიგია ხშირად, რომ რაღაცა ერთი მსახიობი მეორეს ფაქტობრივად ხო, აი არ ხდება, აი ხდება და არის რაღაც თქვენთან არ მოხდება მეტარწმუნებული. ემო, შენი გამოცდილების შესახებაც რომ გესაუბრო. მე ამ სპექტაკლს ვარ კაპელ დინერი. შემოსულ მაყურებელს უზომავ სიცხეს და სხვათაშორის არავის არ დაუფიქრებ. ისე ახლა აღდგენთ ძველ სპექტაკლს, ეს არის ჩემალ კაჩხაძის მდგმური, რომლის რეპეტიციები მიმდინარეობს აქტიურად და სადაც მეც ვარ ჩართული და თვის ბოლოს ან ნოემბრის დასაწყისში. ნოემბრის 13-14-ში. 13-14-ში ველოდებით ჩვენს მაყურებელს უკვე ახალ სპექტაკლს, განახლებულს. სუანშლოგით არის როგორც ვიცი სპექტაკლები, იმიტომ რომ აი ჩემ მეგობრებს ვთქვა ბილეთები რა უნდა და არასდროს არ ყოფილა. სივცი არის ძალიან ლამაზი, ხა კადრში ვხედავთ ჩვენ რაღაცა კანები გარემო განსაკუთრებული, კი. და მკუდრო. ვთქვით რომ მულტიფუნქციური სივცე იყოს და ხო, აი სივცის შესახებაც მინდოდა რომ მე კითხა, იმიტომ ეს არ არის რაღაც სტანდარტული თეატრი ვთქვა, ხა? არა, ხო. სხვა. ნუ ეს საერთოდ რაღაც თანამედროვეობის თანამედროვეობაში ხო ესეა, რომ რაღაცა მულტიფუნქციური სივრცეები და მრავალფეროვანი კარგია და ჩვენსაც ვფიქრობთ, ჩვენ ვცდილობთ რომ მარტო ესე იგი სპექტაკლები არ გქონდეს, არამედ იყოს სხვადასხვა სახის ღონისძიება, ის იქნება მუსიკალური საგანმანათლებლო თუ აი მაგალითად ერთი პროექტი გვაქვს, კიდე რაზეც მუშაობთ, არის ეს არის საგამომცემლო საქმიანობა. ჟურნალი დენოსტალგია. კი, რომელიც ჟურნალი დენოსტალგია, რომელიც არის წლიური ორენოვანი კვლევითი ჟურნალი და ეს დენოსტალგიაც არის ჰარაკის ქოლგის ქვეშ, ასე ვთქვათ. და ნუ ბევრი გეგმები გვაქვს. და აი ბოლოს მინდა რომ გკითხო ზუსტად სამომავლო გეგმების შესახებ. ორი ოდეს თქვით რომ გითხრა. ეხლა გვიგრძელდება პრემიერები სამიდის, ყოველ კვირა გვაქვს, ყოველ პარასკევს უკვე ამ პარასკევს გაყიდულია მაგალითად.
Hai, sat შეიძლება biletebi shezena romel platforma? Biletebi biletebs. Octombris bolos gegmashi gvak erti eventi, ase vtkot musikaluri. Noembris dasaqeshi gvekneba 13-14-shi premiera Aghdgena dzveli spektaklis, rats mkonda Maudis karkhanashi adre Jemal Karchkhayes tmuri, rogorc tema mtkva. Patra ცვლილებებით და გაუმჯობესებებით და ნუ ბევრი გეგმები გვაქვს. Კიდე ნოემბერში, ნოემბრის ბოლოს ახალ სპექტაკლზე ვიწყებთ მუშაობას და ჯერ საიდუმლო, მაგას არ გავამართ. Მოდი, მაშინ შევთანხმდეთ, რომ განხავთ უბრალოდ მოგვიანებ. Კი. Და ნუ რა თქმა უნდა, ჩვენი იმედი უნდა გქონდეთ, რომ მედია მხარდაჭერა იქნება საჭირო თუ გვერდში დგომა, ჩვენ ყოველთვის თქვენს გვერდით ვიქნებით, იმიტომ რომ დარწმუნებულები ვართ, რომ იქ ბევრი საინტერესო რაღაც მოხდება და თემოს არ შემიძლია რომ არ ვკითხო კურიერის ამბები. Bestselleri, ძალიან პოპულარული ციკლი და მაინტერესებს ახალზე თუ მუშაობ და ამაზე ცოტა მე ვრცლად ვისაუბროთ, იმიტომ რომ ნამდვილად ღირს. Კურიერად მუშაობდი და ეს არის შენი შტაბეშტილებები ერთად თავმოყრილი ამ ციკლში, რომელიც ყველას ძალიან მოეწონა. Მე ჯერ არ წამეკითხავს, მაგრამ ვაპირებ მაქვს. Mitchari შემდეგი ხო როდის იქნება შემდეგი თუ ასე არ არის ჯერ არ ვიფიქრე ჯერ არ ვიფიქრე კი ბატონო მაგრამ ჰარაკში ასევე შეგიძლიათ ციგნის შეძენა თემაში კი ბატონო ძალიან კარგი დიდი მადლობა რომ დღეს იყავით ჩვენი სტუმრები და მადლობთ ჩვენ სპექტაკლს და ძალიან დიდ წარმატებას გესურვებ და ყველა სიახლისთვის რა თქმა უნდა ჩვენი გადაცემის კარი თქვენთვისაა კიდევ ერთი კარგები ხართ და ყველაფერი კარგი კარგი გიორგი ძალიან დიდი მადლობა